Idaurtul Mogesalmovit este ariscurier, sam sadze, ahlam, vemstam, tagaza, șuili, gagacnot. Hașuris municipalitatea este apel kvish, hașim, mezgurul, procesa, vigacti, urda, sađero, gahta, urio, džahis, usaptho, teritorie, zegahua, narsebul, vitara, baz, geologe, biši, apasaben. Mezgurul, procesa, biši, adega, čamašnul, makva, horma, miahce, sad, horobo, zonam, de ertertio, džahis, ezos, robec, gadala, hada, sahlam, de ahlos, mevida. Sore, dama, gana, piroba, sastra, pod zome, bis, mireba. Likale, lišuli, guerta, kvish, hati, da, bis, gan, mousmet, de talepsi, likara, vitare, bad, gilsa. Tam ta Androidului s-a adgilze uitare baris stabiluri, suramdeni metodistin, metrului procese bidaitsho, sopel kvishechi, ori s-a schorabeli sahli se zos infrastructura da aziene, ce am uțonilma, coagorma, mișem de ki adgilze sumalebe, miuidne, adgilobri, heli suplebis armo, matgenlebi, adgilze și apase su vitare bab, da muhta, ori ojahis, kakwana teritorii, da nu saptho teritoria ze, isini Androidului, rogor stavot kosa, gadaina, sules mata, hloblebi sahli, amișem de ki meris informații adgilobriu helisupleba uzrunul qobs droebit mat dabinavebas im dronde sanam geologebi sheisavlian adgilze vitarebas mezgeri muçqda da gaapuchas qolaperi kedeli dan sari bzaria gaketebuli da amkhela sari kheda sari chamotanle da sva rame tkva ra unda tkva kan sakhli savalo dgomrobashi ak ver chedebi kas verapturga chedebi rogort suramshi akats ganvitarda mezqruli protsesi nu ekha surami upro didi mashtabis ari ak tkva orjakhs emukreba ametabze saptkhe rat chven nakhet kha da akats analogiurad shesavla unda amas geologiuri shesavla unda rat chekheba am orjakhs kho ისინი ამ ეტაპზე ნათესავებთან არიან გადასულები და შემდგომში ჩვენ უზრუნველყოფთ ქირით გადავიყვანთ და უკვე აი გეოლოგიური შესწავლის მერე გვეცოდინება რა გავაკეთოთ. Როგორც გითხარით, განვითარებული მეწყრული პროცესების შედეგად ჩამოწოვილმა ქვაღორღმა სოფელ ქვიშხეთში ორი საცხოვრებელი სახლის ეზოს ინფრასტრუქტურა დააზიანა, შესაბამისად საფრთხეში აღმოჩნდა ორი ოჯახი, ორივე ოჯახი გაყვანილი არის უსაფრთხო ტერიტორიაზე დროებით და სულ ცოტა ხანში უკვე ქვიშხეთში ელოდებიან გეოლოგებს, რომლებიც ადგილზე გაეცნობიან ვითარებას, ამ დროისთვის აქ ვითარება სტაბილურია. Madloba este lica alelișului. Ormoți ojahis evacuația gahta saciro daba suram și suhuin alekis gama mezgrului procese bie greț de bun zindis iz da sahlaba și ganuitarda mezgrului smirceamotan likva gorghi de la misat horbo sahlab tangacerda. Mas în greva în scoate pe zara li argamu ucovia. Mezgr sa și cu ce biscuit mimo alik zabida ketili a suram și arsabu vitare bez geolog ta gupi și istavlis. Adgil zarcebian samășul da sapatrulo brigadebi. Ძალიან დიდი ხმა იყო, მდინარის ხმა იყო, აგეგონება მდინარე, სადღაც მიდის ეს ხეები, წამოვიდნა, მოძრა ხეები, მოტყდა ხეები, რა იყო, ვერც ხედავდით, ბნელი ღამე იყო, შეგვეშინდა, ვიყვირეთ მერე, რომ ასეთი მდგომარეობაა, რომ რა ვიცი, რა ისე, რომ მთლიანად მთა არ მოწყვეტილიყო ეს და რავი, გავიხიზნეთ სულანი აქედან მოვიდა მთავრობიდანაც ხალხის უკანა 24 საათამდე აგეყვნე, ჩვენც პერიოდულად მოვდიოდით, არ დაგვიტოვებია ეს მდგომარეობა, მაგრამ ბავშვები და ყველაფერი გავიყვანეთ აქედან. Სახლებამდე მოვიდა ეს მეწყული პროცესი და გაჩერდა სახლებთან. Gushin ღამე შეუძლებელი იყო სამუშაოების დაწყება, ვინაიდან საფრთხის შემცვლელი იყო ღამე მუშაობა. Დღესდილიდან ჩამოვიდნენ გეოლოგები. Albat სავარაუდოდ uahlues პერიოდში დადებენ დასკვნასაც და შესაბამის სამსახურები იმოქმედებენ ამ დასკვნის შესაბამისად. Იმედია რომ uahlues მომავალში მოსახლეობა დაუბრუნდება ჩვეული ცხოვრების რიტმს. Sopol energetici სამძებრო ოპერაცია დასრულდა, მეწყერში მოყოლილი ყველა ცხედარი ნაპოვნია, სტიქია სულ 9 ადამიანი ემსხვერპლა, მათ შორის არის 3 ბავშვი. 4 სახლი წაიღო, მეწყერმა მიწის მასამ 10 ადამიანი მოიყოლა, მათგან მხოლოდ 1 გადარჩა. Სამძებრო სამუშაოები თითქმის 35 საათს გაგრძელდა, ახლა უკვე გაწმენდითი სამუშაოები მიმდინარეობს. Ადგილზე ინფრასტრუქტურის სამინისტროს ტექნიკა უკვე სრული დატვირთვით მუშაობს. Წმენდენ ტერიტორიას, პარალელურად მუშაობენ კომუნიკაციების აღდგენაზე. Ადგილზე არიან გეოლოგებიც, მათი რეკომენდაციის შესაბამისად სოფლიდან 7 ოჯახი გაიყვანეს. Am დროისთვის საგანგებო situațiile მართვის სამსახურის მეხანძრე მაშველების მიერ ცხრავე გარდაცვლილი ცხედარი ამოსვენებულია. Ფაქტიურად ჩვენ დავასრულეთ ძებნაშველის ღონისძიება და მიმდინარეობს გზის გაწმენდის სამუშაოების ბოლო ეტაპი ამ დროისთვის. Იდენტიფიცირებულია ყველა გარდაცვლილი, ამოცნობილია და ეს პროცესია. Არასრულწლოვნებით არიან სამწუხაროდ.
პირველივე საათებში გარემოს ეროვნული სააგენტოს გეოლოგების ჯგუფი ადგილზე იმყოფებოდნენ და დღესაც საკმუშაობენ. Პირველი რაც თავარი ჩვენ შევაფასეთ ხომ არ იყო საშიშროება იმისა რომ უმოკლეს პერიოდში სანამ ეს სასწაული ლიკვიდაციის სამუშაო მიმდინარეობდა ვერდით მოსახლეობა სხვა ოჯახებიც რამდენიმე მათ შორის დაიქვემდებარა რა დასახლებას იციან ამ ოჯახებმა მოხდა შეფასება და საბედნიეროდ ამ ეტაპზე რაიმე ესეთი მასშტაბის ასე ვთქვა სტიქიის ჩასახვა გააქტიურებას არ ველოდებით ამ მასშტაბზეა საუბარი თორე ახლა გარკვეული რეციდივები გვექნება აქაც და სხვაგანაც რამდენიმე სტიქიური კერა გააქტიურებული ხულოშიც მუნიციპალიტეტის მერის განცხადებით არავინ დაშავებულა სტიქიის ზონაში მცხოვრები ოჯახების გაყვანა დროულად მოხერხდა მეწყერმა დააზიანა სოფელ ყინჩაურში არსებული სამანქანო ხიდი და მიმდებარე ტერიტორია ამ დროისთვის აღნიშნულ მონაკვეთზე საავტომობილო მოძრაობა შეზღუდულია ოფიციალური ინფორმაციით მოძრაობის აღდგენის მიზნით მალე დაიწყება სამუშაოებიც სოფელ პინჩავში განვითარდა მეწყერი, საკმაოდ მასშტაბურია. რა თქმა უნდა, მიმდებარე ტერიტორიაზე მცხოვრებ ადამიანებს საფრთხე შეექმნა, თუმცა მუნიციპალიტეტმა დროულად მოახერხეთ შესაბამის სამსახურებთან ერთად უსაფრთხო ადგილას გაყვანა. ამ დროისათვის არც ერთ მოქალაქეს საფრთხე არ ემუქრება. მეწყრის შედეგად დაზიანდა სხალთახიხაძირის საავტომობილო გზა და ხიდი, უკვე დაწყებულია გაწმენდითი სამუშაოები. საფრთხო ადგილას არის ყველა, ნათესავებთან, მეზობლებთან გავიყვანეთ. პარლამენტი ირაკლი კობახიძის კაბინეტს ნდობას დღეს გამოუცხადებს საკანონმდებლო ორგანოში წარმოდგენილი ამ თარობის განახლებული შემადგენლობა მათ დეპუტატებმა კითხვები უკვე დაუსვეს ახლა შესვენებაა გამოცხადებული. ეკონომიკა, უმუშევრობა, ჯანდაცვის პროგრამები, უსაფრთხოება, არჩევნების ცხრა და თქმის შესრულება და ევროინტეგრაცია, სოფლის მეურნეობა, საპენსიო სისხები, გამოსახლების პრობლემა. განსხვავებული შინაარსის კითხვები დაისვეს ხდომაზე, რომელსაც კამათის გარეშე არჩეულია. ისმოდა ურთიერთ ბრალდებები. დღის ბოლოს გაიმართება კენჭისყრა ოპოზიცია განხილვას ისწრება სვამს კითხვებს, თუმცა წინასწარ არის ცნობილი, რომ ხელისუფლების ოპონენტები კობახიძის კაბინეტს მხარს არ დაუჭერენ. ეს არ იქნება ბარიერი მართველი გუნდისთვის, ხელისუფლება საკმარისი მანდატები აქვს. მარიამ კოპალეიშვილი მუშაობს პარლამენტში და მისგან მოვისმენთ სხდომაზე გაკეთებული განცხადებების შინაარს. მარიამ, პირდაპირ ეთერში ხარ. ირაკლი კობახიძის საკმაოდ ვრცელი და ამომწურავი გამოსვლის შემდეგ დარბაზში დაისვა კითხვები როგორც ოპოზიციის, ასევე უმრავლესობის წარმომადგენლების მხრიდან. საკმაოდ კრიტიკული იყო საკითხთან დაკავშირებით ოპოზიცია და ერთ-ერთი გამომსვლელი იყო ბექა ლილუაშვილი, გახარიას გუნდის წევრი, რომელმაც გაიხსენა წარსული პოლიტიკური პროცესები და მათ შორის გავრილოვის ჩამოსვლა საქართველოში. მის მიერ დაასმულმა კრიტიკულმა კითხვამ კრიტიკული პასუხები გამოიწვია უმრავლესობის მხრიდანაც. ქართული ოცნების წევრებმა დღეს მას კიდევ ერთხელ განუმარტეს, რომ გიორგი გახარიას და მის გუნდს არანაირი პოლიტიკური და მორალური უფლება არ გააჩნია კრიტიკის, რადგან მთავარი კრიზისის შემქმნელი გუნდში თავის დროზე სწორედ გიორგი გახარია იყო და მათ დღეს კიდევ ერთხელ გაიხსენეს მისი გადაწყვეტილება, რომელიც უმრავლესობის მხრიდან მოღალატეობრივ გადაწყვეტილებად შეფასდა. დღეს გურამ აჭარაშვილმა თქვა ისიც, რომ საზოგადოება არათუ ამ გუნდის საქმიანობას, არამედ ამ პოლიტიკური პარტიის სახელწოდებასაც არის ცნობს, შესაბამისად მათ პოლიტიკურ წრეებში მოიხსენიებენ როგორც გიორგი გახარიას გუნდს. გავრილოვის ჩამომყვანი მაქეიფარი და თავმჯდომარეობის სავარჯიში ჩამსმელი. დამშვიდეთ, დამშვიდეთ. თქვენივე დაწერილი კონსტიტუციის გამპარტახებელი, მურუსიძე ჩინჩაძის დაჯგუფების საბოლოოდ გამაძლიერებელი, რუსული კანონის ინიციატორი ხალხმა რატომ უნდა გამოგიცხადოთ ნდობა? შემინა არ გამოეხმაურო ჩვენი ყოფილი კოლეგის ბექა ლილუაშვილის არცი რბილად რომ ვთქვათ ძალიან არასწორ გამოსვლას, რომელმაც პრაქტიკულად ირაკლი კობახიძეს დააბრალა ის გავრილოვის დროს კრიზისი და ამავდროულად რუსული კანონის შემოტანა. მან ძალიან კარგად იცის, რომ ეს არ არის, არ იყო არც რუსული კანონი და არც გავრილოვის ღამეს ირაკლი კობახიძის ბრალეულობა, არამედ მათი დღევანდელი მოღალატე ლიდერის ზუსტად კრიზისის შემქმნელის პროცესები იყო მაშინ, როდესაც პოლიცია იქ დააყენა, სადაც არ უნდა დაეყენებინა და ზუსტად ირაკლი კობახიძე იყო დიახ, რომელიც და მერე ჩვენ ყველა გადაეფარა მაშინდელ შსს მინისტრს, რომელმაც როგორც აღმოჩნდა თურმე განზრახ დაუშვა ის შეცდომები, როდესაც
საქართველო შენ არ გიხვარს და იმ კრიზისის პერიოდში გააკეთე ისეთ გადაწყვეტილებას რომ გადადგები, იმიტომ რომ მელი არ დაიჭირო, ეს ნიშნავს ზუსტად იმას რომ მოღალატეობრივი პოზიცია გაქვს და მე არ მგონია რომ თქვენი რესურსი დღეს გაზომვადი იყოს საერთოდ. Da, ce greva darbași das Moscova, Kitwebs, deputat EP, mamal premier-ministru, tan da interesne, zirita da eurointegrație, smimartule pita, sakartvelos pridan gadasat melșem, tkomnabidžepse, i se opresa se vesarčeno, sa samartlo reformaze anticorupțiului biuro sakmieno baigo, erterti, Kitwebs, zirita di nadzili, i se opresa se vesodoshua reforme, zerogoricaris, magalitet, džanda, tu este reforma, da, i se concret uli Kitwebs, a se ve, sa obarișe, hot, hauda, tu sunt arieno, biscadli, elepas, natostank, ideu prodahlo, elepas, opoziția, zirita da, elire. Da, umușe Europis temit, razet starbășiu eu pasuha sunt nouă lăsopis Europa. Cartul iot nebis Europis ce pasebit, opoziții zgamos la adresă. Este vorba de schiadrosi, o speculație ureșe, se pare mi-a dat matic, i tuhebi, mosahle obisagi roebebs. Ari, o morge bulira, ce e pa umbraule se obis poziția, scartul odse pa și treski de vrt halgan martestrom, iraclic obahitis premieroba u precedentom hardagera sudris. Când ocupații scanule bas, odsne băut, odetta aram tavari eronuli interesi, ada, rodesat sau brobto. Te ocupații azet, când arcerti sitwa, am programeși argapt, romșei mușapt, saerto eronul hedwas, te ocupații stuis, i se verogor, arcerti dabireba, argagiciat, asobitatas, teunili stuis. Rogor. Apirept samușao adgilebis șekmnas. Vicepremiera da asahelet economikis ministr. Romamac moitana umușeuroba, emigrația și adamianebis casula. Kuen amaze gveubnevit rom, mokcont es tempi. Minda, gamu vehmauro, mierdguar aset kuat, khas romelis, datumă vașat zem, șemdegu kue manjgalat zem, aș gărea dat, kuen ganit hodnen rom, samușao adgilebi rogor șekmne, bădărăgăță. Este aris Bratun Gheorghe Vașadzis განცხადება. Arsat შევარდნით ალყაში მოქცევით აი ესეთი დესტრუქციით სამუშაო ადგილები არამსტო არ იქმნება პირიქით ზიანდება ქვეყანა ქვეყნის იმიჯი. Მე დარწმუნებული ვარ რომ დღეს ქვეყანას ეს არ ჭირდება როგორც მაშინ არ ჭირდებოდა. იმედი მინდა ვიქონიო რომ ეს ადამიანები გადაიაზრებენ იმას რომ სამუშაო ადგილების შექმნა ჭირდება ქვეყნის ინტერესების გვერდით დგომა. 2008 წლის რუსული სამხედრო აგრესიის შეფასების როგორც საქართველოს მხრიდან ღალატად ასევე შეგაფასებენ ძალიან კარგად რუსეთის საინფორმაციო სააგენტოები. ძალიან წუხვარ რომ დღეს თქვენი გამოსვლა ზუსტად აი თავი რაც არის და ჩემთვის როგორც ქვეყნის ამ ქვეყნის მოქალაქისთვის აი ზუსტად ეს იქნება თქვენი შეფასება. Შეგნებულად არიგებენ და არ უნდათ გაიგონ ის სიტყვები, რომელიც აგერ სულაგად 15 ნაბიჯიდან დაშორებიდან ითქვა, ქალბატონ ხატია თუ კი იქნებოდა კარგია და უფრო მოისმენდა ჩემს ნათქვამს. Მე არ ვიცი ხა რუსულ პრესაში და მედიაში რას წერენ, თვითონ ადევნებს ალბათ უფრო თვალყურს და კარგად იცის, მაგრამ მე კარგად გავიგე ნათქვამი ის, რაც მან არ სურდა რომ გაეგო და აქტო საუბარი ღალატზე, დიახ იმ ღალატზე, რომელიც 2008 წლის ომის შემდეგ ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებამ ევროპარლამენტში rezoluțiaze ხელმოწერით ჩაიდინა, სადაც პირდაპირ ეწერა რომ ქართულმა მხარემ ძინარე ცხინვალი და ბომბა და დაიწყო კონფლიქტი შეიარაღებული მსხვილ მასშტაბიანი შეიარაღებული კონფლიქტი ცხინვალში. პიტერ სტანომ თქვა რომ საქართველოს თავსებადობა ევროკავშირის პოლიტიკასთან არის 31% შარშან. Rasa pirep, tamas, dacă apirep, traimis, aiem, da pirep, șesruleba, simți atunci ce în ședgom mi-i vigot, ca o snat, mă lopare, că mi-e rucă și rtan. Da, doi, Rakli. Când ce am ținut de tal bătho, nacebi, care noi nacebi, zalean academie urebiciană, zalean ni se tebi gahtan, gesmit, ai hmist ona lubași cetrova, dar arat să șed lebiat, da. Ეს გახარიები და ეს ლელო რადღეში არიან მარგინალები და რადიკალები გახდნენ და რასთან გვაქვს საქმე? გუშინ საერთოდ არ შემოვიდნენ ის დამწვარი მუსტანგის მიმდევრები. შესაძლებლობა გქ რო კითხვა დაუსვა პრემიერობის კანდიდატს, ხო? საერთოდ არ შემოვიდნენ და დღეს გახარიებმა პრინციპში გახარიების მესმის გაიშიფრნენ. გაბრაზებულები არიან ამიტომ. სამეგრელოში მოატყუეს ქართული ოცნების მეორე ისავართო რა. Partiau, da? Amit motko, s-a zgaduit. Nacebi echa utkdebat. Rato, imitorul Iciaro, nisini arien, kako trebuie bida. Aba, Rustav și Vinșeukna, coaliția, da? Nacebi sta, imi strahuie, sami greluși.
Mă mimarta, batun kirkitadis, isarit, zuelinaci, da, nahdinaci. Miret, ca și problemele are în zil, verga de la Havende, ca ghicir debat, miret, când șemat geloba și gaharie bida. Lelos, v-ați adus de mustangit cataoba. Gavandeli care s-au câteva sosesează zlevloba, ce nici s-a zgâd doi bistuiș, dar în așa și suzar mazaris xaba, gire bule bitis xaba, romeli tarseboș, ce nici gunsada, radicalul opoziția șoris, odesat susmen ertim creu, premierul bis candidatis gamosulas, dar șemde gîm kitxev sratisme va ieși opoziția cu da nam darbași, șeud zlevelia, care de vreți lar da în așa, es upirate soba, es didi, xaba da medarțu nebolivar, ba doni Irakul cobachitis premierul bistuș, cartulios neba samartnian da damsa xurebule. Miigebs ჩვენი მოსახლეობის ისტორიულ მხარდაჭერას და ეს ოქტომბრის არჩევნებზე აისახებ. Am tot timpul scutomată dar băși șesune ba gamut xade boli ram deni metu chis scutoma Iraklik Obahidis pasuhe bitkana xudeba. Madlobes Mariam Kopaleishvili iqo. Kitkhobis etapamde premier-ministrobis kandidatma deputatobis tsinashe samtarobo programa tsaradgines sitqva samzimri daiqo Iraklik Obahidzem tsukhareba gamotkves tikis shedega daguputa da Vazhe Azarashvilis gardatsvalobis gamo amis shemdeg premierobis kandidatma isaubres svadasva mimartulobaze. 0% okupatsia da 0% sigharibe, asetia chveni otsnobis sakartvelo ganetskhada Iraklik Obahidzem misit kmit kveqnis ori umtavresi eronuli amotsana mshvedobiani gzit sakartvelos territoriuli mtlianobis aghdgena da sigharebis srula dazlava. Artgenistul este mădlova gada uchada cartul este în bisapat, eu tamci domare, srogor, parlamentul este tribunii de antua, vizinevani și politicul, cum o comedă bișe de ghia Isrom, sa cartul o smocme de heli suplebari, se irte derti damu, ghide vlobi sa artgenistul, de romlis drosat, skvarana sa omi arconia. De la Džava Hrișului Gagat Stop, premier-ministru obis candidat, este în tavar accent, epslela, Ragan Schade Bebigaketa, Irakli Gobahica. Samtarobo prioritetebis tsardgenamde Iraklik Obahidzem saubari daiqo imis khasgasmit, rom as gamorcheuli damokidebuleba darcheba parlamentstan, premier-ministrobis kandidatma isaubra imaze, rom istvis sakmaod emotsiuria akhali statusit deputatebis tsinashe gamosvla, ratgan mandatstoebs 8 tsliani aktiuri sakmianobis shemdeg. Matloba gadauxada parlamentis tsevrebs misi gundidan jer kidev mis kolegebs da tkva isits, rom mas rogorts aghmasrulebeli khelisuflebis momaval khemtsvanels Ativistema gaqoba am organos mimat. Premier-ministrobis kandidatis rangshi sakartvelos parlamentis tsinashe tsardgoma chemtvis sakmaod emotsiuria. Titkmis 8 tslis ganmlobashi viqavi sakartvelos parlamentis tsevri da dges tovep parlamentis shemadgelobas. Minda dagartsmonot rom chemi saparlamento tsarsulidan gamomdinare sakartvelos parlamentis rogorc samqvani demokratiuli konstitutsiuli institutis mimart განსაკუთრებული პატივისცემა და დამოკიდებულება აუცილებლად გამყვება მთავრობის მეთაურის თანამდებობაზე საქმიანობის პერიოდში. Მადლობა მინდა გადაგეხადოთ ჩვენი საპარლამენტო გუნდის თითოეულ წევრს, რომლებთან ერთადაც ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი საქმე გავაკეთეთ. ინსტიტუციურად გავაძლიერეთ ქვეყნის უმაღლესი საკანონმდებლო ორგანო, მივიღეთ კონსტიტუციის ახალი რედაქცია, რომელიც სრულად შეესატყვისება ევროპული კონსტიტუციონალიზმისა და საპარლამენტო დემოკრატიის უმაღლეს სტანდარტებს. ახორციელებდით უმნიშვნელოვანეს ცვლილებებს, რომლებიც ქვეყნის დემოკრატიულ განვითარებას, ინსტიტუციურ გაძლიერებას, მშვიდობისა და უსაფრთხოების დაცვას, ეკონომიკის ზრდას, სხვადასხვა დარგის განვითარებას და საქართველოს ევროპულ ინტეგრაციას ემსახურებოდა. ეს ყველაფერი შესაძლებელი გახდა ჩვენი საპარლამენტო გუნდის ერთიანობით, თითოეული თქვენგანის პრინციპულობით, პატრიოტიზმითა და ქვეყნის ინტერესების ერთგულებით. დიდი მადლობა თქვენ გუნდურობისთვის და მეგობრობისთვის. Iraklik Obahidze mohsenebis natsili dautmo imis gakhsenebasats ra khteboda kveqanashi 2012 lamde da ra sheitsvala khelisuflebashi kartuli otsnebis mosulis shemdeg isaubra imaze tsvis ra roli khonda kveqnis ganvitarebashi sva sva mimartulebit. Mandati, romelis sakartvelos parlamentma dges unda moganichos kartveli khalkis mier kartuli otsnebistvis saparlamento archenebshi gamotsxadebul dobas epuzneba. Kidev ertkhel minda gavikhseno, rom gasuli 3 tslis განმავლობაში ქართულმა ხალხმა გამოავლინა უპრეცედენტო სიბრძნე და მიუხედავად ურთულესი გამოწვევებისა კიდევ დადგა მშვიდობისა და განვითარების ხარისხი. პრემიერ-მინისტრის პოსტზე ჩემი კანდიდატურის დასახელებისთვის კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენი პარტიის დამფუძნებელსა და საპატიო თავმჯდომარეს ბატონ ბიძინაევანიშვილს. ასევე კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო ის, რომ საქართველოს დღეს აქვს დემოკრატია, მშვიდობა,
economicuri țințul de sacartul gata Eurocavșirii se Europis ca indat de Căcana, Pirolec și Aris, Madonna Bizina Ivanișulis, Dam Sahureba. Bizina Ivanișulis, politicuri cu mâncă de beșe de Gia Isrom, sacartul smucme de Helis Pleba, Aris Erta Derti, Helis Pleba, Tamog de Blobis Afganișem de Gromlis Rosat, Căcana Somi, Arconi. Bizina Ivanișulis, Căcana se economicuri politica de Arena, Sor Real Sebze, Rishe de gata, ca să vorbim despre șemdec. Am văzut că amulele ori globaluri, dar regionul economic ori crizi smiu hedavat, s-a cartolos economica, o să șuie de miliarde laridan, o să șuie miliarde laridan. Holocaust este un arti buget, rvan arhivar miliarde laridan, o să arom tal șuie de miliarde laridan, ca isata. U precedentul ca partoda, o să fie obisnuit social urizonul opis pachete. Șemoga bolikna s-a cartolos, a ujandat suis programa. Obiectul criteriului MEPS, ta e pusna social uri, tahmarebis, sistema. Am decernut că aici ar da căpătul socialului buget. Tai scola perișe, asta le beligahta, democratiului, cardatehis, adamianis, plebis, tațiul sa de politicului pluralismis, haritskis, fundamentului, ca un job sebis, sa sama fusta, sa sama martalam sau structure bis, depolitizațiis, media pluralismis, tangui drebis, consa. Asta e orita stormețilis, democratiului, cardatehis, ședegia, rom, casulit, lebis, ca un lobă, și sa cartolos conda, u procedă de ținsla, eurointegrațiis, imartulebit. Chiar mă ozeret, asociere bisețe, cum va să dați auzi palivă, cum bisețe, cum va să eurocavșirtan. Mi-i vede uizom imasulis regimii, șarșanii magunici eurocavșiri se eurobis ca indatic vreun status. Am colaborat cu sfatul mizinei vanișulos ca să putre bolii malubam egotris. Interesam tauroba programist argena se gadaval gasulis amitulis manzos. Vagrasa tarmate blisakmiano bistuis malubam ida gadau xado baton Irakli Haribashvili. Premier-ministrul Stan Amdeobaz, mesi sakmionoba daemtva globalul pandemias, sakartvelos shekhmnil khelonur politikur krizis, Ukrainis oms da mastan dakavshirebul urtules gamozoebs usaptqvebisa da ekonomikis kutkhit. Am umzimes fonze. Chvenma kveqanam shezlo mshvidobisa da stabilurobis shenarchuneba, sam tselitsatshi titkmis gaormagda dollarshi sakartvelos nominaluri ekonomika da sakartvelom miigo eurokavshiris eurobis candidatis status. Rashid Irakli Garibashvilma, Robert Sakartvelos Taurobis Meteorma, Udidesi, Tsulili Sheitan. Didi maloba Irakli Garibashvilis amisatvis. Nol procenti ocupația da nol procenti sigaribe. Samtarobo programis ganxvilis paralelurat premier-ministrobis candidatma kveqnis or umtavres prioritetat mshvidobiani gzit teritoriuli mtlianobis axtgena da sigaribis srulad dazleva daasakhela tkva rom kveqnis tsisvlistvis sakvanzo saketkhia ekonomikis ganvitareba rom soret ekonomikis ministri Levan Davidashvili darcheba vicepremieris postze aseve kidev ertkhel saubra imazets rom akhla tsartgenili samtarobo programa kholo 10 tvian periods moits. Ჩვენი ქვეყნის ორი უმთავრესი ეროვნული ამოცანა, მშვიდობიანი გზით საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და საქართველოში სიღარიბის სრულად დაძლევა. Დღეს საქართველოს ტერიტორიის 20% ოკუპირებულია და საქართველოს მოსახლეობის 15% სიღარიბის ზღვარს მიღმა ცხოვრობს. Ჩვენ მხოლოდ მას შემდეგ შეიძლება ვიყოთ კმაყოფილი საკუთარი საქმიანობით და თვითკმაყოფილი საკუთარი თავით. Rați am 8% ul maționebăs, gavanulept. 0% ocupația, dar 0% sigaripe. Es aris cartul, este neba asetia, ce ni, o să nebi sa cartul. Sa cartul o să arăbi sa cmienu, va rog să o rieta sus, da, o să se si rieta sus, da, o să arăt lepsi, ta vidam volumte, am o să nebi sa hteniscen, da, am o să nebi șesrule biscenic neba, imartul. Economic este cam nitarebăs, că ne sa arăt în slustis, ca să cu trebuli, nici loba, enigeba. Soret economicii srdazia, tu se priva tamo gide buli, robert smosahleobis, schorebis tonis ca umjobeseba, ise kveqnis, stabilu robisa da usaptkhobis usrulqopa, da saertashoriso asparese sakartvelos politikuri pozitsiebis gadzlieba. Shesabamisat kveqnis ekonomikis ganvitareba mtavrobis sakmianobis gansakutrebuli prioriteti ikneba. Am damokidebulebis ert-erti simboluri და პრაქტიკული გამოხატულება ის რომ საქართველოს ეკონომიკის და კრედიტ განვითარების მინისტრ გამორჩეულ პროფესიონალს ბატონ ლევან დავითაშვილს საქართველოს თავრობაში პირველი ვიცე-პრემიერის უფლებამოსილება მიენიჭება.
Premier-ministrobis candidat Marceli accenti gaketa sagareo politikasa da prioritetebze daiqo eurointegratsiit, romelits konstitutsiashit chaizera misi. Sakonstitutsio reformis shedegat 2030 daasakhela tarigat, rodesats kveqana evrokavshirshi gaatsevlianebistvis unda iqos mzadi. Saubra NATO-shi integratsiaze, strategiul partnerobtan tanabshomlobaze, aseve kveqnis regionul rolze. Ქვეყნის უმთავრესი საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტი ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში საქართველოს სრული ინტეგრაცია, რაც 2017 წელს ხელისუფლების კონსტიტუციურ ამოცანად განისასხა. Კანდიდატის სტატუსის მიღება იყო უმნიშვნელოვანესი პოლიტიკური აქტი ჩვენი ქვეყნის ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე. Აქტიურად გაგრძელდება როგორც ასოცირების წესრიგით, ისე ევროკავშირის მიერ განსაზღვრული 9 პრიორიტეტით გათვალისწინებული ვალდებულებების შესრულება. 2030 წლისთვის კანდიდატ ქვეყნებს შორის საქართველო იქნება ყველაზე უკეთ მომზადებული ევროკავშირში გაწევრიანებისთვის, როგორც დემოკრატიული და ინსტიტუციური, ისე ეკონომიკური თვალსაზრისით. ღირსებით ევროპისკენ, ეს არის ჩვენი სულისკვეთება და დარწმუნებული ვარ, სწორედ ამ სულისკვეთებით და მხოლოდ ამ სულისკვეთებით შეგვიძლია ჩვენ გახდეთ ევროკავშირის წევრი ქვეყანა. Გაგრძელდება აქტიური თანამშრომლობა ნატოსთან, როგორც ასპირანტი ქვეყანა, საქართველო განაგრძობს ინტეგრაციის ძირითადი ინსტრუმენტების ეფექტიანად გამოყენებას, ცხრებსა და სასწავლებებში მონაწილეობას, აგრეთვე პრაქტიკულ და პოლიტიკურ თანამშრომლობას ინდივიდუალურად მორგებული პარტნიორობის პროგრამის ფარგლებში. Გაგრძელდება სტრატეგიული პარტნიორობა ამერიკის შეერთებულ შტატებთან, განსაკუთრებული აქცენტი გაკეთება თანამშრომლობაზე ისეთ სფეროებში, როგორც არის პოლიტიკური პარტნიორობა, თავდაცვა და უსაფრთხოება, ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაცია, ვაჭრობა და ინვესტიციები. Მთავრობის აქტიური ძალისხმევა იქნება მიმართული ჩინეთთან სტრატეგიული პარტნიორობის გაღრმავებასა და სტრატეგიული პარტნიორობის შესახებ შეთანხმების მაქსიმალურად ეფექტიანად აღსრულებაზე. საქართველოს სტრატეგიული გეოგრაფიული მდებარეობისა და სატრანზიტო პოტენციალის გათვალისწინებით ამ თანამშრომლობას ორივე ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი პოლიტიკური და ეკონომიკური სარგებლის მოტანა შეუძლია. Საქართველოს წლების მანძილზე დადებითი სულელი შექონდა და შეაქვს რეგიონში მშვიდობის, სტაბილურობისა და თანამშრომლობის უზრუნველყოფაში. Გაგრძელდება და კიდევ უფრო გაღრმავდება სტრატეგიული პარტნიორობა და კეთილმეზობლური ურთიერთობები თურქეთთან, აზერბაიჯანთან და სომხეთთან. Რუსეთთან კონფლიქტი და ოკუპაცია, ირაკლი კობახიძე მისაუბრა იმაზე, რომ ეს საკითხი მხოლოდ მშვიდობიანი გზით უნდა მოგვარდეს, განმარტა, რომ დეოკუპაციის სხვაგვარი მცდელობა ისტორიული დანაშაულია და აღარ უნდა განმეორდეს. საქართველოს მთავრობის საგარეო პოლიტიკის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ამოცანა რუსეთ-საქართველოს კონფლიქტის მოგვარება და საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მშვიდობიანი გზით აღდგენა. Პარალელურად კვლავაც აქტიური ძალისხმევა იქნება მიმართული წარმატებული არაღიარების პოლიტიკის გაგრძელებისა და ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრები ჩვენი თანამოქალაქეების უფლებების დაცვისკენ, ისევე როგორც შერიგებისა და ჩართულობის პოლიტიკის ეფექტიანი განხორციელებისკენ, რომლის მიზანია კონფლიქტის მოგვარებამდე მოამზადოს საფუძველი ომით ხელოვნურად დაშორებულ ადამიანებს შორის დობის და ურთიერთპატივისცემაზე დამყარებული თანაცხოვრების აღსადგენად ერთიან ქართულ სახელმწიფოში. Ჩვენ არაერთხელ მოვისმინეთ ჩვენი პოლიტიკური ოპონენტებისა და მათი უცხოელი მეგობრების მოწოდებები აფხაზეთისა და სამაჩაბლოს ომის გზით დაბრუნების შესახებ. Მინდა შეგახსენოთ, რომ ამგვარი სცენარის პირობებში ჩვენ მოგვიწევდა ომი არამხოლოდ საოკუპაციო ძალებთან, არამედ აფხაზებთან და ოსებთანაც, რაც იქნებოდა გამოუსწორებელი დანაშაული ისტორიისა და მომავალი თაობების წინაშე. ქართველებმა და აფხაზებმა, ქართველებმა და ოსებმა აღარასდროს უნდა ესროლონ ერთმანეთს. ამ დანაშაულს ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ დავუშვებთ. ტერიტორიული მთლიანობის მშვიდობიანი გზით აღდგენას ალტერნატივა არ აქვს. მოხსენების ბოლოს მომავალმა პრემიერ-მინისტრმა ისაუბრა იმაზეც, რა იქნება ახალი 4-წლიანი სამთავრობო პროგრამის პრიორიტეტები, მათ შორის დაასახელა კორუფციასთან ბრძოლა, თქვა, რომ ახალი მთავრობა აქცენტს გააკეთებს ამ მიმართულებით თვითკონტროლზე, ვინაიდან ოპოზიციას ხელისუფლების მაკონტროლებლის ფუნქციის შესრულება არ შეუძლია და განმარტა, რომ ოპოზიციის სისუსტე გახდა თავის მხრივ მთავარი მიზეზი ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკაში დაბრუნებისაც. Დაიწყება მუშაობა ქართული ესნების საარჩევნო პროგრამაზე, რომელიც 2025-28 წლების სამთავრობო პროგრამას დაედება საფუძვლად. ამ პროგრამით შეიქმნება მყარი საფუძველი ჩვენი ქვეყნის შემდგომი წინსვლისა და წარმატებისთვის საქართველოს როგორც დემოკრატიული, სამართლებრივი და სოციალური სახელმწიფოს გამტკიცებისთვის. აქვე მინდა გამოკვეთოს საკითხები,
რომლებსაც პირადად ჩემი აზრით 4-წლიან სამთავრობო პროგრამაში უნდა გამახვილდეს განსაკუთრებული ყურადღება. Როგორც უკვე აღნიშნა, საქართველოს ეკონომიკა სწრაფი ტემპით იზრდება. საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგნოზით, ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტი მსხვედელობით იუნარის პარიტეტის მიხედვით ერთეულ მოსახლეზე 2028 წელს $32,000 გადააჭარბებს, რითაც ევროკავშირის წევრი ქვეყნების უმრავლესობის მაჩვენებლებს მაქსიმალურად დავახლოვდებით. $32,000 არის ოპტიმალური შედეგი. Თუმცა ფიქრობ, ამით არ უნდა დაკმაყოფილდეთ და სავსებით შესაძლებელია 2028 წლისთვის ეს მაჩვენებელი სულ მცირე $36,000-$38,000-ამდე გავსართოთ. Ჩვენ არ უნდა მივყვეთ მხოლოდ არსებულ ტენდენციას, როგორი დადებითიც არ უნდა იყოს ის, და უნდა გამოავლინოთ მაქსიმალური პროაქტიულობა ქვეყანაში საინვესტიციო გარემოს კიდევ უფრო გასაუმჯობესებლად, ინვესტიციების მოსაზიდად, საერთაშორისო სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების გასაფართოებლად, ადგილობრივი წარმოების განსავითარებლად და ექსპორტის ზრდის ხელშესაწყობად. 2025-2028 წლების სამთავრობო პროგრამაში ამ საკითხებს განსაკუთრებული ყურადღება დაეთმობა. 2018 წლის შემდეგ 900,000-ზე მეტმა ადამიანმა დაძლია სიღარიბე. თუმცა დაახლოებით 900,000 ჩვენი თანამოქალაქე კვლავაც სიღარიბის ზღვარს მიღმა ცხოვრობს. ეკონომიკის განვითარებასთან ერთად განსაკუთრებული ყურადღება უნდა დაეთმოს მოსახლეობის სოციალური უზრუნველყოფის პაკეტების მუდმივ დახვეწას და დასაქმების ხელშეწყობას, რათა ეკონომიკური ზრდა სიღარიბის შემცირებაზე მაქსიმალურად აისახოს. როგორც ჩვენი პარტიის საპატიო თავმჯდომარე ბატონო ბიზინავინიშვილმა ყრილობაზე წარმოთქმულ სიტყვაში აღნიშნა, დღევანდელი ოპოზიცია მოკლებულია უნარს შეასრულოს ხელისუფლების მაკონტროლებლის ფუნქცია. მათი განცხადებები ჩვეულებრივ დაცლილია ფაქტებისგან, რაც მათ კრიტიკას კონტრპროდუქტიულსაც კი ხდის. სწორედ ოპოზიციის სისუსტე გახდა პოლიტიკაში ბიზინავინიშვილის დაბრუნების ერთ-ერთი უმთავრესი მიზეზი. ოპოზიციაში არსებული ამგვარი მდგომარეობის ფონზე უმთავრესი აქცენტი მთავრობის თვითკონტროლზე გაკეთდება. კორუფციასთან ბრძოლა იქნება მთავრობის ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტი და ამაზე ზრუნვა იმთავითვე დაიწყება. პარლამენტში მთავრობისთვის ნდობის გამოცხადების პროცედურა გრძელდება მას შემდეგ, რაც ხდომა განახლდება. ირაკლი ყობახიძე უპასუხებს დეპუტატების შეკითხვებს. ამის შემდეგ იქნება ფრაქციების პოლიტიკური ჯგუფების სიტყვით გამოსვლები. სავარაუდოდ მოვისმენთ პრემიერ-მინისტრობის კანდიდატის შემაჯამებელ სიტყვასაც. დღის ბოლოს კი იქნება კენჭისხრა, რომელმაც ოფიციალურად უნდა დაამტკიცოს ირაკლი ყობახიძე ახალ პრემიერ-მინისტრად. Მადლობა, ლელა ჯავახიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. პარტია მოქალაქეების ლიდერი ალი გოლისაშვილი პარლამენტში ჩოხა ახალუხით მივიდა, როგორც მან ჟურნალისტებთან განმარტა ქართული ნაციონალური სამოსის ჩაცმა წინას ხდომაზე პარლამენტის თავმჯდომარის რეპლიკამ განაპირობა. გუშინწინ შალო პაპუაშვილმა ეტიკეტი და ჩაცმულობა დაუწუნა. ძინაზე დამიწუნეს თანსაცმელთან. რაგაცვია ომითხრა და რანაირადო პაპუაშვილმა და რა ვიცი, იმედია დავითობა დღეა დღეს და იმედია ჩოხა ახალუხსაც არ იწუნებს. ანჯალი სპეციალურად არც გამიკეთებია დასვისთვის, უხერხულობა არ შემიქმნია შემოტანაზე, არც არის სხვათა დარბაში. 150 კაცი ანჯლიც იყოს სწორი, მაგრამ არ ვიცი, ნახოთ ეს შეიძლება პაპუაშვილმა ან მასრები დამიწუნოს, ან რა ვიცი, ქამარი, ან ჩოხის კალთავ ნახოთ, აბაშ არიან კაცი. ხდომას, რომელზეც მთავრობისთვის ნდობის გამოცხადების საკითხზე მსჯელობენ დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებიც ესწრებიან, მათ კითხვები მედია მინისტრთა კაბინეტის მომავალ შემადგენლობასთან თანამშრომლობის პერსპექტივებზე დაუსვა. ელჩებმა ირაკლი ყობახიძეს წარმატებები უსურვეს, ყურადღება გაამახვილეს ევროპის 9 დათქმის შესრულებაზე. წარმატებას ვუსურვებთ ირაკლი ყობახიძეს პრემიერ-მინისტრის პოსტზე. საქართველო-გერმანიის პარტნიორობისა და მეგობრობის საკეთილდღეო ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილია ევროკავშირში ინტეგრაციის პროცესი. ეს უნდა განვახორციელოთ სწრაფად და შეუფერხებლად. ეს არის ის, რაც ჩვენ გსურს. ჩვენ ამაზე ერთად ვიმუშავებთ. ჩვენ საერთო ინტერესები გვაქვს საქართველოს მთავრობასთან ერთად. ევროპული გზა არის ის, რომ მთავრობამ და ოპოზიციამ ერთად შეძლონ თანამშრომლობა. ამ კითხში ყოველთვის ოპტიმისტი ვარ. 9 პუნქტიდან ერთ-ერთი სწორედ დეპოლარიზაციას ეხება. პოლარიზაციის საკითხი კი ყველა ქვეყნის გამოწვევაა, მათ შორის გერმანიისთვის.
Ძალიან მნიშვნელოვანია საქართველომ გაანალიზოს მიღებული 9 პუნქტი და გზა ევროატლანტიკური სივრცისკენ. ასევე დააჩქაროს გზა ევროკავშირისკენ. ყველა ევროპულ ქვეყანას აქვს სურვილი დაუჭიროს საქართველოს მხარი. ეს მნიშვნელოვანი წელია, რადგან საქართველოში არჩევნები უნდა ჩატარდეს. ეს მნიშვნელოვანია საქართველოს დემოკრატიისთვის და შესაბამისად დიდი იმედი მაქვს საქართველოს მოსახლეობა შეძლებს ევროპულ მისწრაფებებთან მიახლოებას. Ce reclamă și am de gătit cu ambele gagați, nu trebuie să vă ceartă, pentru că de vertical parlament s-a dat scudă magana, hteba, am de nimic, ce te și vertu, dacă vă lădeți. Საქართველოს პრეზიდენტი შეხვედრებს განაგრძობს პოლიტიკური და საზოგადოებრივი სპექტრის წარმომადგენლებთან ადმინისტრაციის განმარტებით შეხვედრები მიზნად ისახავს ქვეყნის ევროპული მომავლისთვის მთავარ პრიორიტეტებზე შეჯერებას და მომავლის კარტის ერთობის პლატფორმა ევროპისთვის ჩამოყალიბებას. ამ წუთებში პრეზიდენტი რომან გოცირიძეს ხვდება, შეფასება გაკეთდა მართულ გუნჯეც, სადაც აცხადებდა, რომ სალომე ზურაბიშვილი ოპოზიციის ინტერესებს ატარებს და მათ საერთო საარჩევნო მიზნები აქვთ. Asta e ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა, ვინაიდან ქვეყნის წინაშე დღეს არ არის იმაზე დიდი ამოცანა, ვიდრე ევროკავშირში გაწევრიანება პრეზიდენტის მცდელობით, პოლიტიკური პარტიებისა და საზოგადოების მცდელობით, ქართული ოსება უნდა გაიძულოთ, რომ რაღაც მაინც გააკეთოს. ირიბა, რა თქმა უნდა, შეიძლება განვითლოთ საარჩევნო კონტექსტში ხელისუფლების დასუსტებისა და ოპოზიციის გაძლიერების ფაქტორად. Da, ara mizan mimartul datom sau nu zora biciul iar să arcenem și vinere să mânțile obas. Dia, vela la fel, să arcenem, că te este bine, agra. Ce în afet ro formalul prezident zora biciul iz nebismene inițiativa ta sulda crahit. Ii cea iți era sacratolos istorie și rogus prezidentii romeni mați ugulebel cu Constituția, ugulebel cu prezidentii spiții, ugulebel cu sacutari sa zugadoeba, ca așa va sahelmțipo, de la ce heba imigrețul de bun panciaturizația, ratcuma unde eseți კრახი დასრულდება, პოლიტიკოსებმა განაცხადეს, რომ პრეზიდენტმა კი მიგვიწვია, მაგრამ ჩვენი პოლიტიკაზე და გაერთიანებაზე არ ვისაუბრიაო. Ნუ დანარჩენი ახლა თუ ისინი საუბრობენ ჭეშმარიტ ურთიერთობებზე მგელის და კრავის ერთად მოძოვაზე, ეს მათი საკითხია და მერთმა შეარგოს ის ჩიქაყავა თუ კი ის დალიეს საერთოდ ის. Ფრაქცია ქართული ცნობის თავმჯდომარე ზემო აჭარასა და ბაღდადში მეწყერის შედეგად ასევე სოფელ ასურეთის მიმდებარე საჰაერო ბურთის ჩამოვარდნის შედეგად აღუბუთა ოჯახის წევრებს და ახლობლებს უსამძიმრებს. განცხადება მამუკა მდინარეძემ პარლამენტში ფრაქციის ხდომაზე გააკეთა. ხდომა მინდა დავიწყო სამძიმრით იმ ადამიანების, მათი ოჯახების, მეგობრების და მთელი ქვეყნის მიმართ, რომლებიც გუშინ გუშინ წინ ზემო აჭარაში, ბაღდადში დაიღუპნენ. Ასევე ტრაგიკულ შემთხვევაში შემცხვეპლა სამი ადამიანი და განსაკუთრებული სამძიმარი მინდა მიშო ბიძინაშვილის მიმართ გამოთქვა მედიის წარმომადგენლებს უთხრა ჩვენი სამძიმარი ძალიან რთული დღეები იყო ამ მიმართულებით და ღრმად ვართ დამძუხრებულები ამ საკითხებთან დაკავშირებით და ჩვენი გულწრფელი სამძიმარი მათ ქვეყანაში მეტეოროლოგიური პირობების გაუარესებამ სამთო მოპოვებით ობიექტებზე უსაფრთხოების რისკები გააჩინა, რის გამოც ჯორჯიან მანგანეზმა დროებით დახურა ჭიათურის მუნიციპალიტეტში მოქმედი სამი მაღარო. კომპანიის მიერ გავრცელებულ ტექსტში ვკითხულობთ, რომ გადაუღებელმა წვიმებმა გააქტიურა მეწყრული პროცესები და ეგრეთ წოდებულ ვაკე ტყვეების მაღაროებზე შეინიშნება ნაპრალები. მეწყრული პროცესები განვითარდა ჭიათურის სოფელ ქვაციხეში, ზედა ჩუბინიძეების უბანში. უხვი ნალექის შედეგად მთიდან მიწის მასა ჩამოიშალა, ადგილზე გეოლოგებს ელოდებიან. Სწორედ ამის შემდეგ გაირკვევა, რა ღონისძიებები გატარდება სოფელ ქვაციხეში, სადაც ამ წუთებშიც ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები იმყოფებიან. მეწყრული პროცესი განვითარდა სოფელ ცხილათის დამაკავშირებელ გზაზე, სადაც მიწის მასა და ქვაღორღია ჩამოტანილი. დაანთუდი ამილი იყო, დაანთუდი ამილი და ისე დიდი ზოგი არ იყო, რამე არ იყო და რომ გამოვიხედი აი ეზოში, ეზოში გადმოვედი, მთელი წყალი მოდიოდა აი ეზოში. Da, cam eu credeam, dil, dau de chiar, dil, dar mi-a crezut, am atunci dil. Da, vor ieși amiar din nebiat, atunci, dar atunci, dar mohtar, ar din nebiat, da, pers, am de gama, dar s-a mutat, mi-a spus, dar mi-a spus. Sunt triana, te subani, iar imediat, pe rulii urbani. Stilul tău, elan, era, tu ești marevit, nu s-a hleu, vas, covul de urat, cu ac, cavșeli, martanro, raime, sau la lum, comareuba, argan, vitardes. Velodebit, geologul, dascunas, geologul, dascunas, razguet, cu ce însabolot, e subani, una gava sahlot, una adgilze, una icon, tu gama grebit, sașfale, bebi gava, că tot, amas geologul, dascunas, cu ce însabolot.
თბილისის საქალაქო სასამართლომ გაიზიარა პროკურატურის მტკიცებულებები და დამნაშავეს ცნოირანის მოქალაქე, რომელსაც გამოძებმა განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვა საქართველოში, შემოტანას და საერთაშორისო გადაზიდვას ედავება. უწყების ცნობით ირანის მოქალაქემ სატვირთო ავტომობილის მისამმელის კარში სპეციალურად მოწყობილი სამალავით გასულ წელს საქართველოში შემოიტანა 77 კილოზე მეტი ჰეროინის შემცველი ნივთიერება. ნარკოტიკი მას ბულგარეთის მიმართულებით გაქონდა. ამავდროულად ბრალდებული დაკავებისას ნარკოტიკულ საშუალება ბუპრენორფინის შემცველ აბებს პირადად ინახავდა. სასამართლომ ბრალდებულს 18-წლიანი პატიმრობა მიუსაჯა, ამასთან მას ჩამოერთო სატვირთოს სახელმწიფო სასარგებლოდ. Სასამართლო პროცესზე გამოკვლეული მტკიცებულებებით დადასტურდა, რომ ირანის ისლამური რესპუბლიკის მოქალაქემ სატვირთო ავტომობილის მისაბმელის კარებში სპეციალურად მოწყობილი სამალავით 2023 წელს საქართველოში უკანონოდ შემოიტანა განსაკუთრებით დიდი ოდენობით 80 კილოგრამამდე ნარკოტიკული საშუალება ჰეროინის შემცველი ნივთიერება, რომლის გადაზიდვასაც ბულგარეთის მიმართულებით ახორციელებდა. ამავდროულად ბრალდებული დაკავებისას ნარკოტიკულ საშუალება ბუპრენორფინის შემცველ აბებს პირადად ინახავდა. Მას ბრალდება ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვის, საქართველოში უკანონო ჩემოტანისა და ტრანზიტით საერთაშორისო გადაზიდვის ფაქტებზე წარედგინა. თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებით ბრალდებულს სასჯელის სახით 18 წლით თავისუფლების აღკვეთა განესაზღვრა. Მას ასევე დანაშაულის ჩასადენად გამოყენებული სატვირთო ავტომანქანა სახელმწიფო სასარგებლოდ ჩამოერთვა. Საჯარო სკოლის დირექტორი და ბუღალტერი დააკავეს სამართლო დამცველებმა ორივე მათგან სამსახურებრივი მდგომარეობის გამოყენებით სახელმწიფოს კუთვნილი დიდი ოდენობით ანხის მითვისებას და ყალბი დოკუმენტის დამზადება გამოყენებას ედავებიან. საუბარი აფხაზეთის მე-15 საჯარო სკოლის ხელმძღვანელსა და ბუღალტერზე, ეს სკოლა ზუგდიდში მდებარეობს. Გამოძიება აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის განათლების და კულტურის სამინისტროს მიმართვე საფუძველზე დაიწყო. Პროკურატურის ცნობით, ბოლო 8 წლის განმავლობაში ბრალდებულებმა, როგორც საკუთარ, ასევე მათთან დაკავშირებული სხვა პირების ანგარიშებზე სამართლებრივი საფუძვლის გარეშე ზედმეტად ჩარიცხეს 9,000,000 ლარზე მეტი. დანაშაული 7-დან 11 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. Ორივე დაკავებულს წინასწარი პატიმრობა უკვე შეეფარდა. Ჩატარებული გამოძიებით დადგინდა, რომ აფხაზეთის ნომერ მე-15 საჯარო სკოლის დირექტორმა და ამავე სკოლის ბუღალტერმა 2015-2023 წლებში თითქოს და სამივლინებო, სამეურნეო, ასევე თანამდებობრივი სარგოსა და დანამატის დანიშნულებით საბანკო ანგარიშებზე სამართლებრივი საფუძვლის გარეშე 9,000,000 ლარზე მეტი ზედმეტად ჩარიცხეს, რასაც მართლწინააღმდეგო დაეუფლნენ. სისხლის სამართლის საქმეზე გრძელდება გამოძიება. Ახლა ევროკავშირი რეალურად ჩვენი რეგიონია და ამასთან დაკავშირებით დიდ მნიშვნელობას ვანიჭებს საქართველოსთან სტრატეგიული დიალოგის დაწყებას. Ამის შესახებ სომხეთის პრემიერ-მინისტრმა ეროვნულ ასამბლეაში სამთავრობო საათის ფორმატში გამოსვლისას განაცხადა. ნიკოლ ფაშინიანის თქმით, რეგიონში რეალობა შეიცვალა და ერთ-ერთი ფაქტორი საქართველოსთვის ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის მინიჭება იყო. Შეიცვალა ჩვენი რეგიონი, შეიცვალა მნიშვნელოვანი რეალობები. Ერთ-ერთი ასეთი რეალობა საქართველოს მიერ ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის მიღება, რასაც ობიექტური გავლენა აქვს რეგიონზე. ჩვენს ორ მეზობელს აქვს ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი. Თუ ადრე ჩვენ ვამბობდით, სად ევროკავშირი და სად ჩვენი რეგიონი, ახლა ევროკავშირი ფაქტობრივად ჩვენი რეგიონია. ამ მხრივ მე ვანიჭებ მნიშვნელობას საქართველოსთან სტრატეგიული დიალოგის დაწყებას. სომხურ-ქართული სტრატეგიული პარტნიორობის დეკლარაციასთან დაკავშირებით შემიძლია ვთქვა, რომ იქ არსებითად ყველა მიმართულებაა გაწერილი. Ამით გამოხატულია ორი ქვეყნის მთავრობების ნება, წინ წავიდნენ მთელ ამ დღის წესრიგში. წინასწარი შედეგებით ილჰამ ალიევი საპრეზიდენტო არჩევნებში მნიშვნელოვანი უპირატესობით ლიდერობს. ქვეყნის საარჩევნო კომისიის ინფორმაციით ამ დროისთვის მას ხმების თითქმის 94% აქვს. კენჭისყრაში ალიევის გარდა კიდევ 6 კანდიდატი მონაწილეობდა. ვადამდელ საპრეზიდენტო არჩევნებზე ილჰამ ალიევმა და მისმა ოჯახმა ხმა ყარაბაღში ქალაქ ხანქედიში მისცა. აზერბაიჯანის პრეზიდენტი 2025 წელს უნდა აერჩიათ, თუმცა 2023 წლის დეკემბერში ალიევმა მიზეზების განმარტების გარეშე ვადამდელი არჩევნების ჩატარება გადაწყვიტა და მოგვიანებით კი მან არჩევნების თარიღის შეცვლის სამი მიზეზი დაასახელა. პრეზიდენტმა ადგილობრივ ტელეარხებს განუცხადა, რომ ყარაბაღში გამარჯვებამ ახალი ეპოქა შექმნა, რაც ახალ არჩევნებს საჭიროებდა. ქვეყნის კანონმდებლობის მიხედვით არჩეული პრეზიდენტი თანამდებობას 7 წლის განმავლობაში დაიკავებს. ილჰამ ალიევი პრეზიდენტი 2003 წელს გახდა, იქამდე კი ამ თანამდებობას მისი მამა ჰეიდარ ალიევი იკავებდა.
Turcăci, islamul sahamțipos ne-a capșir și aici, mintani le-a sormă de dașul de perida, a capă spet operația cu organizația od zdețamet provincia și ceatar, da gasul tolșii, Istanbul și catolicul eclesia și urmă și era rebel mai prima romle, bici islamul sahamțipos ce au rebihnen, cețhli gasne și adiga turcăti serti mocala ke daiguba. Turcăti s polițiam tau da smă și aici, mintani le pira bida gala. Sliera pentru că mi-a văzut Odessa, s-a dat Mikolaev și Dazianda, asta mi-a tișenă bagasul, i-a tișenat garmul, i-a tișenat mergerdai, i-a tișenat garmul, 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 Ჩვენ პასუხებთ რუსეთს ყველა რაკეტაზე, ყოველ შაჰიდზე. Ჩვენი ამოცანა წელს არის არა მხოლოდ ის, რომ მაქსიმალურად გავაძლიეროთ ჩვენი საჰაერო ფარი და უკრაინის შორ მანძილზე მოქმედების შესაძლებლობები, არამედ რუსეთისთვის მაქსიმალური სისტემური დანაკარგების მიყენება. Კერძოდ, ეს ეხება რუსეთის გაყინულ აქტივებს, როგორც ტერორისტულ სახელმწიფოს, ასევე მასთან დაკავშირებულ პირებს. Სამართლიანია ტერორისტულმა სახელმწიფომ გადაიხადოს იმის საფასური, რასაც აკეთებს. Hamasi შეთავაზებები ცეცხლის შეწყვეტის და მძევლების გათავისუფლების შესახებ ისრაელის პრემიერ-მინისტრმა უარყო. ბენიამინ ნეთანიაჰუს თქმით, ისრაელი დაჯგუფების არცერთ ილუზიურ მოთხოვნას არ შეასრულებს და ღაზაში სრული გამარჯობა ახლოს არის. Ამავე დროს ღაზის სამხრეთით მდებარე ქალაქ რაფაში სამხედრო ოპერაციების პოტენციური გაფართოების შესახებ შეშფოთება გამოთქვა შტატების სახელმწიფო მდივანმა ისრაელის ოფიციალურ პირებთან შეხვედრისას. ისრაელის ოპერაციების გახანგრძლივებას ანკლავში დამანგრეველი შედეგები მოყვება, ეს განცხადება კი გაეროს generalurma mdivanma gaaketa. Paralelurad, Amerikis centraluri sardloba avsalobs informatsias, rom Baghdadshi ierishi shedegad moqlulia Kaitab Hezbollahs ert-erti metauri, romelits regionshi amerikul zalebze tavdasqvashi iqo pasukhisgebeli. Საქართველოს ფუტსალის ეროვნულ ნაკრებმა რუმინეთი მეორე ამხანაგურ შეხვედრაში დაამარცხა. Პირველი მატჩის მსგავსად მეორე შეხვედრას იმავე ანგარიშში 4-2 დასრულდა. Რუმინეთთან ამხანაგური მატჩები საქართველოს ფუტსალის ნაკრებისთვის ევროპის ჩემპიონატის საკვალიფიკაციო ეტაპისთვის მზადების ნაწილი იყო. Საკვალიფიკაციო ეტაპის მეინ რაუნდში გუნდის მეტოქეთა ვინაობა 30 მაისს გახდება ცნობილი. Მატჩები კი მიმდინარე წლის დეკემბრიდან ჩატარდება. Mădlova mi-a dat utra, ce mi-a bicep, si mi-a dat planet vețadet, a izdavale bebi ga gue ketebina. Ragace bi gamo vida, ragace bi gamo vida, ragace ca o ceva ca mușa o ikne bada, care ga socali procesia, beuri motamașis gasi în joamida. Ce mi-a crepsa ce e heba, picro pro, coila priza mi-a uhedavat, da coila probleme mi-a uhedavat, ai de Cambridge twist, viknevit, iset formași, და ისე მომზადებულები რომ ვაჩვენებთ აუცილებლად ჩვენ ქვეყანას აშეუძლია ამ სპორტის სახეობაში. Მსახიობი, რეჟისორი და სპორტსმენი სოსო ჯაჭვლიანი 65 წლის ასაკში გარდაიცვალა, ინფორმაციას ოჯახის ახლობლები ადასტურებენ. Სოსო ჯაჭვლიანი ბოლო წლების განმავლობაში მძიმე დაავადებას ებრძოდა. Ხანგრძლივი მკურნალობის შემდეგ ის თურქეთში გარდაიცვალა. Როდის ჩამოასვენებენ მსახიობს საქართველოში, ჯერჯერობით უცნობია. Სოსო ჯაჭვლიანმა საზოგადოებას თავი გედიას როლით ფილმ „ნატრის ხიდან“ შეაყვარა. Შემდეგ იყო ფილმები „ამაღლება“, „ძმა“, „სიბრძნის კარავი“, „თეთრი ბაირაღები“, „უძინართა მზე“, „სვანი“ და სხვა. Ჯაჭვლიანი იყო საქართველოს მკლავჭედის ფედერაციის prezidenti მსოფლიოს და ევროპის ჩემპიონი. 2012-დან 2016 წლამდე იყო საქართველოს მერვე მოწვევის პარლამენტის წევრი.